მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ზიმეკასთან. დღეს ჩვენი სტუმარია რეჟისორი ნოცა ალექსი მესხიშვილი, როგორ ახალ. კარგად, მადლობა. შენი ფილმი გამოდის მალე. როდის გამოდის? 2 აპრილს. რაზეა ეს ფილმი? ეს ფილმი არის სათაურით კრედიტის ლიმიტი. ჩემი საზრით ჩვენზე, ჩვენს საზოგადოებაზე. ჩვენს ძალიან რთულ ურთიერთობაზე ფულთან და იმ მარწუხებზე, რომელშიც ამ არცოდნის გამო ფულთან ურთიერთობის მოვიქეცით. ფულთან ურთიერთობაში ვგულისხმობ ყველაფერს ერთად იმ გაგებით, რომ რომელი თაობი და რაც იყო ჩვენი წარსული, რომელსაც არ ჭირდება ახლა აღწერა, ეს ამ ცნებას არ ქონდა ის დატვირთვა, რომელიც აქვს დანარჩენ სამყაროში. და მე მგონია, რომ ჩვენი ადაპტაციის გზა და ინტეგრაციის დასავლურ თუ საერთოდ გარე სამყაროსთან გადის ამ გზაზე, ამის სწავლის გზაზე. ორივე მხრიდან პირად ყოველი ადამიანისგანაც და თვითონ სისტემისგან და შესაბამისად ძალიან ბევრი მსხვერპლი გაჩნდა. რატო გვაქვს ესეთი უდიერი დამოკიდებულება ფულთან? აი, მე ესე ვხსნი ყოველ შემთხვევაში, ერთ-ერთი ჩემი ახსნაა, რომ ჯერეთი საერთოდ ხო როგორ არის, რაც არა აქვს ადამიანს, იმაში ძალიან კეთილია, ასე ვთქვათ, ამას გასცემს ძალიან ადვილად, რასაც არ ფლობს ფაქტიურად. ბალზაკი ამბობს ერთ-ერთ თავის ნაწარმოებში, რომ სიძუნწე იწყება იქ, სადაც სიღარიბე თავდება. და ესეც კიდე ერთხელ ჩვენი წარსულიდან, საბჭოთა წარსულიდან, დომაში ხო ფულზე მეტი მნიშვნელობა ქონდა ნაცნობობას, რაღაც საგზურების, რაღაც სისტემას, მანქანის გამოყვანის ფულის გარეშე. ჩვენი ერთი ახლობელი მახსოვს, პირველად თუ გაიგორო, შეიძლება ნახმარი მანქანა უფრო ძვირი ღირდეს, ვიდრე ახალი და ასე შემდეგ. აი, მორღვეულია ეს სისტემა, ქონდა იმედია ნელ-ნელა. ისე რომელი ქართული ფილმი გიყვარს გამორჩეულად? რომელი ქართული ფილმი მიყვარს? მე ერთი წუთი ახლა მე დავფიქრდი ცოტა ხოლმე. ამ ბოლო დროს ნახე რამოდენიმე ძველი ქართული ფილმი, ელისო, აღფრთოვანდი, ჩემი ბები, არ იყო ეს ჩემი ბავშვობის ნაწილი ეს ფილმები, არ ვიცი რატო. არ მქონდა ხო, თვეთყობა არავისთვის არ იყო, ძალიან თუ არ იყავით სხვანაირად. და ძალიან აი, შემიძლია ეხლა ვთქვა, რომ ჩემი ბებია სადღაც ცალკე შემიძლია გამოვიყო. და იცი, ქართველებს საიდან გვაქვს ეს ნიჭი კინოს შექმნის, ხო? აი, ფაქტია, რომ ჩვენ მეზობლებს, თქვათ იგივე სომხებს, აზერბაიჯანელებს, ესე წარმატება არ აქვთ. საიდან მოდის ეს ნიჭი? ხან ბოლო დროს რაღაცა მომიწია სხვადასხვა ფესტივალებზე, რაღაც სადღაც ყოფნა და ამ კითხვას ესე ძალიან პომპეზურად გისვავენ და მე ძალიან, მე ჩვენგან ბევრი პასუხობს ხოლმე, რომ იმიტომ, რომ ჩვენ ესეთი ნიჭიერები ვართ, ამიტომ და იმიტომ, იმათ კიდე რომ უსწრებენ ხოლმე წინ, რომ უნდათ ხოლმე გარედან რაღაც ერთი კომპლიმენტი გითხრან და შენ რო შენ თავზე მე ამრცხობ კიდე 100-მდე კომპლიმენტს, ვიდრე ვინმე დააპირა. და აი, მართალი რომ გითხრა, არ ვიცი, ვერ ხვდები. ერთ-ერთი შედარების დროს შეიძლება უკვე რაღაცაზე დაფიქრდე. არ ვიცი, ადრე ეხლა თქვათ მაქვს ამისთვის ახსნა, რატო გაცოცხლდა და მგონია, რომ იმიტომ, რომ რახან ესეთი ტრადიცია ქონდა, არის რაღაცები, რაც სადღაც ილექება. თუნდაც ცოდნაში, სხვა პროფესიონალების განათლებიდან დაწყებული გადაღების გარემო, რაღაცნაირ ბუნებრივი გარემო, ეს თაობა კიდე აქ არის და ესე მგონია, რომ ამან გაადვილა რაღაცის აღმოცენება. და რო გითხრათ, ხო მგონია, რომ არ ვიცი, ნიჩს და რაღაც განსაკუთრებულობის სპეციალიზაციაც არ მაქვს. ნუ რომელი დიდი რეჟისორის ლექციას დაესწრებული? იცი რა, მე რაღაცები მაქვს ამოჩემებული, ესე მყავს ამოჩემებული ტრიუფო, ფრანსუა ტრიუფო, და იმიტომ, რომ მისას დავესწრებოდი მის ლექციას, იმიტომ რომ ის მასში ძალიან ხიბლავს, რომ ის არ არის უბრალოდ ეგეთი, შეიძლება მასზე ბევრი ნიჭიერი რეჟისორი არსებობს, უბრალოდ ნიჭიერი კი არა, უფრო ხალე, უფრო აქტიურად თითქოს ნიჭიერი. და ეს ადამიანი განასახიერებს რაღაც კინოს ნამდვილ ნაწილს, მისთვის კინო დგას ყველაზე წინ. ესე იგი, ერთი კითხვაც კი ერთხელ დაუსვეს, რომ ის ამბობდა, რომ ჩემთვის კინო უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ცხოვრება. და ვიღაც ეგეთ მოცდა პრიმიტიულმა ჟურნალისტმა უთხრა, რომ როგორ არისო კინო უფრო მნიშვნელოვანი, რომ არ გეცხოვრად, კინოს ხო ვერ გათიღებდითო? და ამ ადამიანის გვერდზე გავასადმე ვიტრიალებდი და ლექციებს დავესწრებოდი.
Kargi, ყველა სექსუალური ფილმი რომელია? Ან კადრი. Ხო, რა ვიცი, ალბათ ეს ისევე მეც რაღაცა ჩემი წარსულის სცენი მაქვს და ბეჭდილებები. Ალბათ ჩემ, ნუ რაც მე ნანახი მაქვს ხადია. უკანასკნელი ტანგო პარიზში, ალბათ ისე იმოქმედა, რადგან ახალი იყო იმ დროს. აჰა. ეგ მერც და სატანას ვის ათამაშებდი, რომ იღებდი მაგაზე ფილმს. Ვის არ ვიცი ესე ადამიანები, ესე მსახიობებთან დიდი ესე რაღაც ცნობილი მსახიობები. Როგორები იქნებოდა? ხო. რა ვიცი, ღმერთს ვინმეს ყველაზე უბრალოს და შეუმჩნეველს და არა გამკითხვას და არა გამკიცხვას და არა რაღაც ყოვლის მწოდნეს. თავისთვის წყნარს ისე რომ ვერც მიხვდებოდით, რომ ის ღმერთია, ალბათ ესე ხარ ვფიქრობ. სატანას, რა ვიცი, დავსვავდი რამე მსასაჭმელების მაღაზიაში და შევამოწმებინებდი სამარხო აკატლეტი თუ არა სამარხო და მე ვაფიქრებინებდი ხალხს, რომ სამარხო კატლეტი ღმერთთან უფრო ახლოს მივლას. დროდის მე ყოფილხარ მარხვაზე? Საერთოდ რა არის? ვიცი რა, ხო, იმ თქვენი სტუმარია, რომელიც ერთით არ იყო, ერთი გადაცემით ადრე როგორ ხვდები, რაღაც ამომწურავად გიპაუბას უხამ კითხვას და საერთოდ ზე მომეწონა ეს ადამიანი, რომ ბევრ ვერაფერს უფრო ვერც კი დავამატებ, მაგრამ ძალიან მართა ვეთანხმები, რა ვიცი რა არის, რაღაც იმის არ გაკეთება, რაც გინდა, რაღაცის დამტკიცება, რაღაცის საკუთარი თავისთვის პირველ რიგში და ნუ რა თქმა უნდა, ძალიან ყურს მჭრის ყოველთვის ეს კითხვა, საერთოდ ამ ყველაფრის გარშემო ატეხილი, საერთოდ აი მართლა თუ ამ ერთ ფენომენში გამოხატავ, რაც არის სამარხო ტარტალეტკა, სიტყვათა შეთანხმება, სამარხო კატლეტი, ეს ყველაფერი რაღაც ჩემი ცნობიერების მიღმა. საქართველოს ისტორიაში რა შეცვლიდი? საქართველოს ისტორიაში შეცვლიდი რადიკალიზმს, რადიკალურ დამოკიდებულებას ერთმანეთთან. ერთხელ გვითხვერთ რაღაც პერიოდში სტრასბურგში მე მიწევდა, მეწყოფნა და ის ძალიან განვითარებული კაცი იყო, 80 წელს გადაცილებული მაშინ და მაშინ იწყებდა საქართველო ამ თავის პირველ ნაბიჯებს. და იმან თქვა, რომ თქვენი სულ თქვენი პრობლემა იქნება გადაცემა ხელისუფლების, ჯერჯერობით არის და იქნებაო და ჯერჯერობით. ხოდა რომელი ფაქტი გონია ტყუილი საქართველოს ისტორიიდან? წარსულიდან, რა ვიცი, საერთოდ ხო ესე ითვლება, რომ ისტორია იწერება დადებით მოვლენებზე და რო თითქოს ყველა ხალხს ჭირდება ეს თავისი გამოგონილი გმირები. უბრალოდ როგორ არის ხომ ეცე ისტორიასაც ხო თავი დაანებო. საკმარისია ვინმეს იცნობდე ადამიანს და მისი ინტერვიუ წაიკითხო, ხედავ რამდენ რამე არ არის მართალი და ვისაც არ იცნობ, იმაზე იჯერებ. Და შესაბამისად ეს ძალიან ხშირად შეუხვედრივარ, ან თუ იცი მოვლენად და შეესწარი, კითხულობ, ხედავ, ნახევარი არ არის მართალი, მაგრამ ისევ თავიდან, რასაც სხვაზე კითხულობ, ისევ თავიდან იმ ფაქტებს იღებ და ესეთი ჯაჭვია ამ ინფორმაციას და რეალობას შორის, რა ვიცი, ყველანი. აი ქართველი მსახიობები მარტო იმ როლებს რატო ასრულებენ კარგად, როგორების თვითონ არიან? არ დაკვირვები ხარ მაგას? არ ვიცი, თეატრში თუ კინოში. კინო საერთოდ ხო თითქოს ეგეთ იმას იწვევს უფრო, რომ უფრო ახლოა ეს როლები ადამიანთან. ესეთ გარდასახვას რო არ ვერ ახერხებენ, ხო თითქოს არ არის ჩვენთან ამის ესეთი ისეთი ტრადიცია. იცი, მე მგონი რომ რაღაც უცნაურად არის. ჩვენთან ხო ერთხარ ეს თეატრის აი თეატრალურობაც ძალიან ეთყობა განვითარებული და მეორე მხრივ ძალიან ცოტა იყო სხვა ჩურსა, ესეთი მსახიობი იყო გურამ ფირცხალა, რომელიც არ იყო თეატრის მსახიობი და უბრალოდ კინოს მსახიობი იყო. შემოდიოდა, თამაშობდა როლს, მიდიოდა სახლში და არ მიდიოდა თეატრში. მე ისე ვფიქრობ, რომ თქვათ, როდესაც უნდათ ხოლმე უკვე თეატრის მსახიობებს კინოში თეატრის წესების ასე ვთქვათ გადმოტანა და კითხების დასმა, რომ გუშინ რა გავაკეთე და მიყვარდა თუ არა დედა ჩემი თუ რა შევიგრძენი შარშან, რომ ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს კინოში. ეს იქამდე თქო რამდენჯერმე მომიწია ხამის გამეორება, რომ აი ნინო კასრაძე არის ამის მაგალითი, რომ
იმ მომენტში უკვე იცის ზუსტად, რომ სულ სხვა რამეშია საქმე იქ მოძრაობაში, ადგილის გეოგრაფიაში, საკუთარ პლასტიკაში და არა შთაგონებულ რაღაც წარმოდგენებში. Ну, ყველაზე დაუფასებელი ქართველი ვინ არის? შენთვის. რა ვიცი, ხო იცი, ხან რა ციტატების ის დავეწყე, მაგრამ ჩერჩილი ამბობდა თურმე, რომ მოგებული ომი ერთადერთი არის არ დაწყებული ომი. Ალბათ ის ადამიანები არიან დაუფასებლები, ვისაც არ ვლაპარაკობთ და არიან თავისთვის ჩრდილში და ზედმეტად დაფასებული. Უნდა ვიცოდეთ მათი. Ну, вот ყოველი პოლიტიკოსი, რომლებმაც რაღაცნაირად გამონაკლისის გარეშე, იმიტომ რომ რაღაც მათზე ვართ აწყობილები, ასე ვთქვათ, მათ. Э, პროვინციალიზმი რა არის? Პროვინციალიზმი არის არ დაფასება საკუთარი წარმომავლობის და სურვილი ზედაპირულად შეუერთდე რაღაც სხვას, მაგრამ საკუთარი თავის უარყოფის უარყოფით, ალბათ. შენ აკადემიაში სწავლობდი, ხო? აი ყველაზე ლამაზი გოგო ვინ იყო მაშინ? მე მახსოვს, რომ ეს მაგით იყო განთქმული. ბიჭებს უნდა გითხოთ. აკადემიაში ეგეთი გარედან აკადემიას ძალიან სხვა სახე ქონდა, ჩემი აზრით, როგორც ყველაფერს ბევრ საქართველოში. აკადემიაში ყოს მოდელირების ფაკულტეტი, სადაც ეს გოგოები ლამაზად იცავდნენ, ნუ და რა ვიცი, მე მგონი არ ვიცი ახლა ვინ იყო ყველაზე ლამაზი, მაგას ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ ეს წარმოდგენა, რომ აკადემიაში რაღაც გამოპრანჭული გოგოები დადიან, იყო გარეთ, ვიცი. მაგრამ ჩვენ რაღაცა სახვით ფაკულტეტზე ვიყავით და რა ვიცი, რაღაცა არ მიეკუთვნებოდა ჩემთვის აკადემია იმას, რათაც როგორც გარედან ხშირად აღიქვავდა. ეს რომელი მხატვარი გიყვარს ქართველი? ქართველი მხატვრებიდან ახლა ისინი, ვინც რაღაცა ნაწილი იყვნენ ჩვენი თაობის და ჩვენი ცხოვრების, მიყვარს რაღაც მთლიანად, ასევე როგორც ზურა ნიჟარაძე, როგორც თენგიზ მირზაშვილი, ძალიან მიყვარს და რაღაცა ჩვენი ნაწილია თითქოს ჩვენი სხეულის. აი ოცხელი, ნუ თეატრის მხატვარია, მაგრამ რაღაც შესანიშნავი აღმოჩნდა. და აი ვთქვათ, ესე შედარებით ახლიდან. სადი ცხოვრობდი და რომელ საუკუნეში? არა, საუკუნეში ამ დროში ვიცხოვრებდი ნამდვილად. თბილისში, თბილისი გადამეკცა რაღაც ოცნების ქალაქად, იმიტომ რომ სულ ცილდება და მე მივდივარ თბილისისკენ, ასე რომ ძალიან პრიმიტიული ოცნება თბილისში ცხოვრება. იცი რა არის თბილისი, ხო როგორ არის, გარედან ძალიან ძნელია ობიექტური იყო ამ შენი ქალაქის მიმართ. ეხლა ვთქვათ, სოფიაში ვიყავი და სულ ვცდილობდი, რომ შევადარო ეს ნარევი, ეს ნარჩენი საბჭოთა სოციალისტური ჩვენსაც და ვერაფრით ვერ ვახერხებდი. ხვდებოდი, რომ თბილისს ესე არ უყურებ, რომ იმას ობიექტურად უყურებ, ამას არ უყურებ. გარეგნულად რო კატასტროფულ მდგომარეობაში ამას კო ჩემი დამატება აღარ ჭირდება და მართლა სრული შეგრძნება მაქვს, რომ ყოველ დღე ვანადგურებთ ესე ეს რაღაც მოარული ფრაზებია, მოსაბეზრებელიც გახდა საშინელება. მაგათაც ბავშვები თუ არიან გვერდზე, ისე შეიძლებათ ნერვი ერთი და ჩაივლის მარტი მანქა, ეს რა საშინელება, საშინელება ესეც რაღაც ეგეთი ჯაჯღანი ერთი და იგივე თემაზე და უკვე გაძლო შევწყვიტოთ და მაინც გამოდის და ვერაფერს ვერ ვცვლით. მაგრამ მე თბილისში სხვა რამე მიყვარს, მე მომწონს, მივხვდი იმ ადგილას ცხოვრება, სადაც ზუსტად ვიცი ვინ ამოვარჩიე საურთიერთოდ და მომწონს ისიც მიყვარს. აი რაღაცა იგავარაკივით არის ჩემი თბილისი, რომ ვიცი იმის დედა, იმის мама, მომწონს აი ეს პატარა, აი ეს ჩემგან არჩეულ ადამიანების გარემოცვაში ყოფნა. თუმცა ყოველთვის რო სხვაგან წასვლა აუცილებელია და ამის გარეშე პატარა ქალაქში ძალიან ძნელია რომ განვითარდე. აი უნდა აპატიმრებდნენ თუ არა ადამიანებს ნარკოტიკების მოხმარებას? არა, არავითარ შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში და აი იმ ბიჭის ბექარი მსგვა ესე იმიდან ვიცი ამ ინტერნეტ სივრციდან, რა თქმა უნდა კატეგორიულად არ უნდა აპატიმრებდნენ. უნდა შენ თქონია შეხება? იცი რა, მე არ მქონია, მე რაღაც არ მქონია ესეთი, არ არის ეს ჩემი ნაწილი რაღაც ჩემი თავისუფლების. აი სამყარო როგორი იქნებოდა, რელიგია რო არ არსებობდეს, უკეთესი თუ არის?
İçeri dres ruharlar sebepde sokatesi ne podam hem koni da adre ruharlar sebep albatam ki tıpkı sıra zararı legitim olurimara dres koylazı dedi sabit kırat çıktıbım sopluyoshi sam tıkarat religiden bım dinare olmuş. Ne sakartveloshi nam dugumare ola ama kahriyor. Sakartveloshi çemiyazı zaliye arar ikargim dugumare oba imit omrom koyla perirat su zedap irbuzey adara targamu xatav sars istariye. Suliyat Arabun evrivat at sebuli forma gada ikte da evrat promişmeler ona Twitter'a şinar sida tanrat tavarı ya mi udivart suliyat. Tanrat var mı interesi sade şinar eget squezer varum agis şinar sigavi god anu esik tams. Sida ko nu es im ragat şes savlis gak etebe kome agar tari sade olur radkma unda didnat sus tams radkma unda magram. Rus hamtem az devlet kabul ediyor. Aksun metsine bakalım mero. Konya tim xaxtayt mertle samar kundan çıkabilse suayı kopyro bit sabaro. Titko samas rahmet avşiriya kırtmayın astan. Esigi Rus samas da su minda kome utharo. Vissat çemze metat kçam timat. Peyret meti onda ibrzolo tamis ina dek tuamis twist. Rus tuzat koeni muvale oba. Vins dadi xart qad reklesi aşi vins. Tulit roda, xmama klan bob trosteti morcuna bi xart zor. Tkoen moget xove bat am zeda pirulo bisti nardek zolada. Ama zde utse pusus xara meski pasu xeben. Kide iste zeda pirulstro uko merek et inve xart zaxval daravit. Rod radikal obru roba zarmom zans. Xot sudi yaro bin mesel gonas ro este aduila çeyle ba miskar çeva magram. E sakartu risit zil xvedri xvegana real urat. Ես գամոգոնիլի սարդոտ ես խուտ զանսաշիշի այս գադացեմա էրդի թավոպիտան մեր եմտետ է մերը իմիստիքիտ ուծեպ աղարապերի աղարիցի ես իցիրոր աղացիս ծելխոդրիրոր աղացրդը ծելխոդրիրոր նիշնավ սաղուկ Sadece gine bunu bit gine. Tabii sot gavit gibi kumar. Çünkü şen muktan supro. Dara istro istupro lamazi. Anro şen tuli dro esteti ya da esteti dara istro istu objektura. Tabii kala kebi ya sade çuad. Okey anedem. Tabii et kala kşi ara tu et kuyanashi da se şemdek. Riistit il kudri ot. Di bu da Paris tevlobist il kudri nam duyla taris. İdeal uri adam yani tu şek kudri ya rubis mi? Ծիամ դրաց თამაში წესტუ მივიღებთ როგორიც ასე ვთქვა შენი კითხვა და არ ვიტყვით ზოგადად რომ არ არსებობს იდეალური ადამიანიც არ არის საინტერესო პასუხი მართლა ესე გამოვიდა რომ რაღაცა ტიპის განსაკუთრებული ადამიანის გვერდზე მომიწია რაღაც წლებია ცხოვრობ მის გვერდზე და საერთოდ არსებობს რამე იდეალური არ მგონი არ ვიცი რა არსებობს იდეალური აი აი პუტინი რო შეხვდეს ქუჩაში მარტო რა ასეთყოდი იცი რა პუტინი მე მგონი იმ ადამიანებს მიეკუთვნება ვისთანაც აი ლაპარაკის სურვილი ასე ვთქვათ თუ უნარი თუ შესაძლებლობა ესე მგონია რომ შეუძლებ მე რადგან არა ვარ ჩემ თუ ვთქვათ რაღაც აგრესიულობის გამოხატვა და ეს არ არის ჩემს მინატურა, ამიტომ არ ვიცი რამე ალბათ ერთ არასასი ამოვნოს, მაგრამ მე ძალიან ჩქარა გავეცლებოდი ალბათ. აი რომელ ლიტერატურულ გმირთან გექნებოდა რომანი? ხოც ლიტერატურულ გმირთან რომანთან. რატომაც ხო უცებ დამიდგა თვალწინ Ara literatürüyle, o kadar fatuari modili yani, o kadar bir şey. O zaman mı mitevitevi dedi ama. İyi kos modili yani. Peki ino şey arı tuvalı matematika. Ki rad kon da arı da vince matematik idan modiyan rokurt vici tarayan rejistore bi. Sert ot kino stan uchte bas xas perodan şemu erte bak ino şey. Ძარც მე ესე ვიცოდი ასევე და ესე ითვლებოდა ჩვენ დროს და მე რო უყურებ ბიოგრაფიებს ამართლებს თითქოს რომ კინო არის სფერო სადაც უნდა რაღაც მოყვე და იმისთვის რომ მოყვე ის უნდა საერთოდ დაგროვდეს თუმცა არც ძალიან თითქოს არც ერთი თეორია არ არის და არც ერთი აზრი რომლის იმ წუთშივე იმის გამომრიცხავს არ მოძებნი შენ თვითონვე
ამიტომ ბოლომდე ესეც არ ფიქრობ, მაგრამ მათემატიკა, საერთოდ მათემატიკა კოსები თვითონაც ხო გზნობენ უპირატესობას სამყაროს მიმართ, მე მგონი და მეც ვეთაყვანები მათ, ასე რომ კინოსაც უხდება, მე მგონი. ეს სიყვარული რა ფერია? Да, სიყვარული არის ალბათ. Ну, мне магрета ძალიან მიყვარს ნაცრისფერი და შეიძლება ნაცრისფერიც იყოს, მაგრამ არა მოსაწყენი ნაცრისფერი, არამედ ნაცრისფერს ბევრი ტონები აქვს და ამიტომ кай ფერია. სიძულვილი? Ну, სიძულვილი ალბათ შავი ან თეთრი რაღაც. კატეგორიულია და შესაბამისად კონტრასტული. ლიქნევობა რა ფერი? Ну, ქლობაში ვიყოს ვარდისფერი, სწორედ ალბათ ან ცისფერი, რაღაც მომხიბლავი ფერები კონდეს მიქნელობას. Ну, პირველი ვინ გახსენდება სიტყვაზე არაკაცი? Ай, რაღაც ძალიან კაცური კაცები და ძალიან ადვილად რო შეურაცხყოფას აყენებენ თავისგან განსხვავებულს, აიგინე მახსენდებიან. ბავშვობიდან ის ის სუნი გახსოვს? Ბავშვობიდან მსხოჭერს კარგად მახსოვს. თელავში დავდიოდი ზაირ არსენიშვილის სახლში და ძალიან გარეთყოვს ძალიან სიცხე იყო ხოლმე ზაფხულში თელავში ცხელა და რომ შევდიოდით ამ გრილ სახლში 19 საუკუნის სახლში აი მის სუნი მახსოვს და კიდე კარადაში ედოთ ხოლმე კახეჭო თუშური ყველი ოღონდ მაცივარში კერდო კარადაში ედო და ამიტომ იმ კარადას ძალიან კარგი მაგრამ უცნაური თონის პური და თუშური ყველი ედო ხოლმე კარადაში და ამ ის ის სუნი გიყვარს დღეს? Რა ვიცი, მე მგონი რაც უფრო ნეიტრალური იქნება, გაეხომი, ნაკარგი ესეთი რამე კონკრეტული ეს არ მაქვს. კაი, აი ერთი წვეთი უკვდავების წყალი რო ქონდეს, რას უზამდი? ერთი ადამიანის სამყოფი. არაფერს როგორც აი რომელ ზღაპარში არ რომ მე თავის და საუბედუროთ უკვდავი რო გახდება. დავდებდი და წავიდოდი. მე სხვას დაუტოვებდი, ვინც იპოვიდა და გამოიყენებდა. აი ამათგან ვინ რომელი ფილმია შენი აზრით? რომელი ფილმი? ანუ მე გეთი ძალიან მაგ ესეთი კინოცოდნეური ისინი არ მაქვს რა ესენი ყველანი სათითაო ფილმში. Ну, кайм, сахиობი. Мовакцио, аро, ფიქრობ თუ მოვა. Стали уцеп. არ გვეჩქარება შეგიძლია ფიქრო? კი. ეს ფილმია, იმიტომ რომ მე ყველა ფილმს თავისი ყველა ფილმი უნდა იყოს ასევე მეტნაკლებად ცნობილი და მარტივად ასახწერი. იცი რა, აი ამ ფოტოზე ხო ნუცხადია გამიფიქრია რაც მას შემდეგ რაც ეს გადაცემა მინახავს და ვიფიქრე რომ ესე ნუ ფილმს თუ მოვიფიქრებ გეტყვი, მაგრამ პარადოქსულადაც არ უნდა შეხედდეს. მაინც ვფიქრობ, რომ ყოველმა ამ ადამიანმა ჩვენი ქვეყანა წინწაწია. ამი ხეთ იმის არ ეს ძალიან ამ 4-დან 2-ს 2 ერთნაწილს არ უნდა 4-დან 3 მეორეს 1 მეოთხეს, ნუ ეს ხო ჩვენი ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ რო დაფიქრდე, მაინც ქვეყანა ამათამდე და ამათ მეერე მგონია, რომ რაღაც მოკეთ რაღაც პროგრეს, რაღაცა ფილმის იქნებ 4-ვე რაღაც ნაწილი არიან, რომლებიც ფილმი შედგება რაღაც სხვადასხვა ნაწილებისგან და ამბავი კიდე ვითარდება თითქოს. იმბაწანო. კაი, შემდეგ სტუმარს დაუტოვე რამე შეკითხვა. შემდეგ სტუმარს ვკითხავდი და მოუწოდებდი მე კითხვის სახით რო ვკითხო ენდომებოდა და მზად იქნებოდა თუ არა რომ რაღაცნაირად ვიბრძოლოთ რომ თბილისში იყოს ერთი ახალი კინოთეატრი, არამედ არა ახალი, არამედ კინოთეატრი, რომელიც არ იქნება, რომელიც იქნება განსხვავებული და რომელშიც რაღაც კერა რო შეიქმნას და ეს მზად იქნებოდა თუ არა ეს შემდეგი ადამიანი და ეს იზიარებს თუ არა ამას, რომ ეს ძალიან სერიოზული ძალიან სერიოზულად აკლია ქალაქს. როგორი კინოთეატრი? კინოთეატრი, ისე როგორც ვეთ ელემენტარულად, როგორიც ყველგან არსებობს, რომელიც უნდა იყოს პარალელური, რომელიც არანაირად არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს და ცდილობდეს კონკურენციის გაწევას ისეთის, როგორიც ახლა ორი კინოთეატრია, თუმცა ის რაღაც
სათამაშო მანქანებით და იმ უნდა წახვიდე კინოში და ჩაუვარო აქეთ რაღაც ჩდიმებს, ხმებს სათამაშო მანქანების იმისთვის არ უნდა იყოს ესეთი და ის კინოთეატრი უნდა იყოს რაღაც ისეთ უბანში ისეთ ადგილას, რომ მართლა უნდა იქ მისვლა ქსიამოვნებდეს, მაგრამ ხარისხით ყველაფრით უნდა იყოს მაღალი, მაღალი დონის და იყო ესეთი, ეს აპოლო მაგალითად კინოთეატრი, რომელიც და რომელსაც ესე დაკანკალებენ მთელ ისეთ ქალაქებში, სადაც კიდე ასი იმდენი აქვს თითო ეგეთ კინოთეატრს და ჩვენ ეხა და ასე იგივე საქართველოში ჩვენ ვამბობთ ქართული კინო, ქართული კინო და ითქვათ ეს ჩემი ფილმი რომ გამოდის კინოთეატრებში საზღვარგარეთ რომ იტყვი რომ ფილმი გამოდის საქართველოში, მე ეს წინადადება ნიშნავს რომ ფილმი გამოდის თბილისში ორ კინოთეატრში და ეს ორივე კინოთეატრი არის ერთი ქსელის ნაწილი. და ეს რომ შეიცვალოს, უნდა თუ არა იმ შემდეგ სტუმარს. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი, წარმატებებს. დიდი მადლობა. კარგ პრემიერას. მადლობა.